Zak Miriana Shulits Daina Hauke, Chenma, Telemakure Belma, Dilam Shvidobisa, Zak, Zaki, Zalen, Sainteresso, Excursion of Tawaseps, Kislarutsa, Martla, Mike Nebashi, Oscar, Sieps, Helibashi, Chartuni, Magadot, all in cartoon film, Bishesah, from the Kodas, what Lepsi Mokman, Oscar, the trend, Pidwal Rishi, Waxen, the Bahom, Mandarin Nebi, Mitam, Kolas, Koksos, cartoon film, Miss Armat, Ebazaza, Ursat, Kola, the Gahmorebuli Surat, Soretas, Kutman. Oscarze, Magram Manamde, Burmadam and Martis Rom, Atasas of Mutta Chudmetel, Nana Ჯორჯაძე, შეყვარებული, კულინარის, ათასერთი რეცეპტი, იყო პირველი ქართული ფილმი, რომელიც ოსკარზე მოხვდა და შეიძლება ითქვას ერთადერთი ქართული ფილმი, რომელიც საქართველოს სახელით იყო უცხოენოვანი ფილმის კატეგორიაში ნომინირებული. Უნდა აღინიშნოს, რომ საკმაოდ ძიმე პერიოდში 90-იანების შუა წლებში იღებდა Nana ჯორჯაძე ამ ფილმს და ამ ფილმს წინუძღოდა ძალიან ბევრი დაბრკოლება, იმიტომ რომ ჩვენი ქვეყნისთვის რთულ დროს მიმდინარეობდა მუშაობა და საკმაოდ გამოცავალი, რომელიც მონახა რეჟისორმა ამ ფილმს გადაღებისთვის, იყო განსაკუთრებული, იმიტომ რომ კოპროდუქცია, პირველი ქართული ფრანგული ფილმია. შეყვარებული კულინარის ათასერთი რეცეპტი და ნამდვილად არ ელოდებოდა Nana ჯორჯაძე რომ ეს ფილმი ოსკარის ნომინანტი გახდებოდა და როდესაც გაიგო ამ პერიოდში კი გაიგო ამის შესახებ მან მანქანაც კი გაყიდა და აი ასე შეიძლება ის ორი ბილეთი რომელთაც ლოს-ანჯელესში ჩავიდა და მე შევხვდი ქალბატონ ნანას და ვთხოვე რომ გაეხსენებინა და პირველად ყვება იმ სირთულეებზე რომელიც ოსკარს საინტერესოა ნახოთ მის მოვიდა თავში ძივა და ერთო თავში შეჭოქნულები ეს პატარა რკინის ღუმელი გვაქვს შეში დანთებული და იქ ვთბებით გარშემო სულ ცივა საშინელებანი კაცო რა არის მე მე მგონი ხვალ დედლაინი ოსკარების და მოდი რა გავშე კარგი რა ოსკარები არა ის მე ვთხარი რა ფილმი დაგვამთავრებს და ვერ დაგვიმთავრებია მოდი გავაგზავნოთ რა რა უჭირს აი გავაგზავნებ. აი ესე ფაქსებს ვავსებდით და უშვებდით 12-ზე. თუ პირველზე იყო დედლაინი, იქ თავდებოდა მიღება. და აი ესე ღამის 12-ზე კიდე უშვებთ აი ამ ფურცლებს და რაღაცა და რომ გაუშვით, ნუ წავიდა და წავიდა, კარგი, წავიდა, წავიდა და დავივიწყეთ ყველა. გადის დრო, თვეები გადის, ორი თვე თუ რაღაც გადის. Zina, Dili Zaria, journalist Ebi Kamerit, Ragatsa, Gilotsa, Rasmilotsa. Rogo, Oscar Zahar nominirebuli. Esigi Martla Shokshi Chavardi. The nominees for best foreign language film are... From Georgia, a chef in love, Nana ჯორჯაძე, director. Kapiki Puli Arkukonda. Pavde, Erti Mankana. Хода ай ор билетчи гавцвали. Où il y a une église, où il y a un festin. En tout cas, il y a toujours une jolie femme. Mauve diverte, mauve diverte. C'est pour moi que tu es sur la planète. Sur ce qui limousine bit gemsakhurebian. Ძალიან დიდი რეჟისორები რაღაც არ ვიცი რაღაც საოცრება სულ თავსდეგებლებიან რაღაც აბა ბახშამი აბა აგერ მილოშ ფორმანი აგერ ალენ პარკერი აგერ იცი რაღაც საოცრება იყო იქ ვუდი ალენ დაგსვეს ყველანი და ყველანი ნაპირებზე დაგსვეს ესე რომ ეთყობა კამერებმაც არ იცოდნენ ვის გამოაცხადებენ და რო გამოაცხადეს ის ჩეხური ფილმი აი ესე სამესამე რიგიდან გადმომწდა ეს ქალი. ნანა, ნანა, you are trapped, we are trapped. ესე იგი გაგქურდეს, გაგქურდეს. შენი იყო ოსკარი, ყველამ ვიცოდით რომ შენი. მე ვთხარი, მე ბედნიერი ვარ. ამითიც ყველაფერი საკმარისია, მაგრამ ძალიან კარგმა ფილმა აიღო და მე ბედნიერი ვიყავი ყველაფერი იმითი, რაც გადამხდა თავს.
ძალიან საინტერესო და ემოციურია ეს ყველაფერი და ერთია, ნუ შენ თქვი, სანამ მოვისმენდით ინტერვიუს, რომ მას საკუთარი მანქანის გაყიდვა მოუწია იმ ბილეთებისთვის, რომელთაც უკვე ჩაფრინდა. ქალბატონი ნანა, ერთია ეს გაწეული ღვაწლი შეიძლება ითქვას, იქ მოხვედრილიყო და მეორეა კიდევ დაითანხმო და გადაეკვეთო ისეთი დონის მსახებს, რომელიც სოფლიო ვარსკვლავი იყო, ხო, პიერიშარი პერიოდში უკვე და როგორ მოახერხა ქალბატონმა ნანა მისი დათანხმება, შემდეგ უკვე ურთიერთთანამშრომლობა და გადაღება საბოლოო ჯამში ფილმში. ხათუშოვის ძალიან საინტერესო ისტორია აქვს. მათ შეხვედრას ისინი ერთმანეთს კანის კინოფესტივალზე შეხვდნენ, სადაც ნანა ჯორჯაძე იყო ჟიურის წევრი იმ წელს და ერთ-ერთ ბანკეტზე ნანა ჯორჯაძეს მოეჩვენა, რომ პიერი იყო ძალიან ჩაფიქრებული და მოწყენილი და რაღაც სხვანაირად დაინახა იმ პერიოდში და შეესთავაზა და კითხა, რომ არ გიფიქრია თუ ამ პლუის შეცვლაო, ცოტა უფრო მეტად დრამატული და კომედიური ჟანრისგან განსხვავებული როლი რომ მოირგოთო და პიერი შერს შეუჩივლია, ასე ვთქვათ, რომ მე არავინ არ მთავაზობ, ცოტა რე სიამოვნებითო და აიო დაწერეთო სცენარიო და დამპატიჟეთო, მაგრამ ქალბატონი ნანა ამბობს, რომ ეს მე სერიოზულად არ მიმიღიაო, იმიტომ რომ მსგავსი საუბარი როგორც წესი ფესტივალებზე რჩება იქვე იმ სუფრაზე და შემდეგ აღარ გრძელდება ხოლმე. როდესაც დაბრუნდა საქართველოში ნანა ჯორჯაძე, ერთ თვეში მიიღო წერილი პიერი შარისკა, რომელიც ეკითხებოდა სად არის სცენარიო. კარგი რა. ძალიან მოკლე დროში დაწერა. რა ხელა იყო სურვილი მისი მხრიდან, რომელიმე რეჟისორს თუნდაც განსხვავებული ხასიათი მისი დაენახა და აი ჩვენი აბსოლუტურად მართალი ხარ თაკო და სწორედ შემდეგ ქალბატონი ნანა მიყვებოდა, რომ მე ვთქვი, რომ შემეშინებინა კიდეც და ვეუბნებოდი, რომ აი ეს პრობლემებია ჩვენთან, ეს პრობლემებია, ნუ ჩამოხვალთ და ასე შემდეგ, მაგრამ ის მეუბნებოდა, მე აფრიკის უდაბნოებში და ურთულეს ადგილებში ვიღებდიო და სიტუაციებში და ნუ მაშინებო ძალიან გთხო საქართველოთიო. შემდეგ ჩამოვიდა პიერი შარი, მას შეუყვარდა საქართველო და აი ახლა მოვისმენთ ქალბატონი ნანა როგორ იხსენებს პიერი შართან ურთიერთობას და მის სიყვარულს, რომელიც საქართველოსთან დაკავშირებით სამუდამოდ დარჩა ამ სახეობის მეხსიერებაში. ქართული სიტყვები ისწავლა, ქართული ცეკვა ისწავლა, ქართული სიმღერა ისწავლა, ძალიან მუსიკალურია. და მე რას ამბობდა, იცით? აი ისეთი დაბადების დღე, როგორიც მე მქონდა ჩვენთან ფილმის დროს, მქონდა დაბადების დღე დაემთხვა. და მართლა გადაუხადე საოცარი დაბადების დღე. აი ასეთი დაბადების დღეს ცხოვრებაში არ ამქონიაო რა. ხო და საერთოდ რა არის, იცით, თავის ინტერვიუში ასეთი მართლა საქართველოს მოყვარული და ასეთი რეკლამა რაც მაგან გააუკეთა საქართველოს, იცით რა, საქართველოსში ვისწავლე რა არის ცხოვრებაო რა. აი მაგ გაჭირებას ვნახეო ყველაფერი, მთელი ღამე ძაღლები ყებდნენ და არმაძინებდნენ. ესე იგი ყველაფერი მახსოვსო, როგორ ცეკვავდით, როგორ მღეროდით, როგორ სვავდით, ჭადრაკს ვთამაშობდით, მთელი აი როდის ვმუშაობდით არ მახსოვსო. ეს ბედნიერება იყო. ესე იგი მუშაობა ტვირთი კი არ იყო, სიმძიმე კი არ იყო. აი სულ რაღაც სიცილით, იუმორით, გართობით, იმით და ამ დროს უმძიმესი გადაღებები. ხო, ძალიან დიდი სიყვარულით ვიხსენებ ამ ფილმს და ამ ჯგუფს და ამ მუშაობას და მსახიობებს და აი ამ ურთულეს პერიოდს, უმძიმეს პერიოდს. უმძიმესი პერიოდი მართლაც რამდენი სოციალური პრობლემაა ჩვენს გარშემო, მაგრამ მიუხედავად ამისა შეიძლება ითქვას, რომ ეს ყველაფერი გადალახეს იმ საკითხებს, რაც გაკეთდა. ნამდვილად მიუხედავად ტოლფასი იყო მთელი ჯგუფის მხრიდან, რეჟისორის მხრიდან და მე ვიცურობდი, რომ უფრო ბევრმა მაყურებელმა ნახოს ეს ფილმი. 97 წლიდან რამდენიმე წლის შემდეგ, უკვე 2015 წელს ოსკარების 97 დაჯილდოებაზე თავს იწონებდა ზაზა ურუშაძის მანდარინები, რომელზეც მოქმედება აფხაზეთის ომის პერიოდში ვითარდება. უსულოდ ომის სცენები არ არის შესული ფილმში, მაგრამ რა თქმა უნდა ეს პერიოდია ასახული და უნდა ითქვას, რომ არამხოლოდ ოქროს გლობუსსა და ოსკარზე ჰქონდა ამ ფილმს წარმატება, როგორც კინომცოდნეები აფასებენ, ის არის ბოლო პერიოდის ქართული კინოს ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული სურათი და აჯამებს სწორედ აი ამ კონფლიქტს და არაერთ ფესტივალზე მოიპოვა სწორედ ამ მუშევარმა გამარჯვება. მთელი საქართველო როგორ გულშემატკივრა, ეს იყო განსაკუთრებული ოსკარი ალბათ ჩვენთვის ყოველთვის, როცა ყველამ გავათენეთ მაშინ ის ხამე. ეს ქართულ-ესტონური კოპროდუქცია იყო და ესტონეთმა თავად
დაიტოვა ფილმის წარდგენის უფლება, შესაბამისად ამ შემთხვევაში იყო ესტონეთის სახელი ოსკარზე ნომინირებული, თუმცა რა თქმა უნდა ზაზაურუშაძე ქართველი რეჟისორია, თემატიკა არის ქართული და მანდარინები არის საუკეთესო ქართული ფილმი. ეს არის ის ორი ფილმი, რომელზეც მინდოდა რომ მომეყოლა თქვენთვის და იმედია რომ წინ კიდევ ბევრი ფილმი გვაქვს პერსპექტივაში, რომელიც იქნება ნომინირებული შემდეგ უკვე ოსკარზე და არა ერთხელ.